მე-20 საუკუნის დასასრულს 1995 წლის 17 სექტემბერს საქართველოს ეკლესიის წმინდა სინოდმა სათანადოდ დააფასა ამბროსი ერის კაცობაში ბესარიონ ხელაიას ღვაწლი ეკლესიისა და ერის წინაშე და იგი წმინდანად შერაცხა. მე-20 საუკუნის დასაწყისში კი 1907 წლის 8 სექტემბერს ამბროსი ხელაია სიონის ტაძარში იდგა და ილია ჭავჭავაძის ცხედრის წინაშე ილიას მიერ წამოწყებული ეროვნულ-განმათავისუფლებელ მოძრაობისადმი თავისუფლების იდეისადმი ერთგულების ფიცს სდებდა. ის უკანასკნელ წუთამდის ემსახურებოდა იმ იდეალებს, რომლებიც ამ ნახევარი საუკუნის წინათ აერჩია ქართველი ერის საკეთილდღეოდ. ერთი ნაბიჯითაც არ გადაუხვევია. არასოდეს უღალატნია. შევფიცოთ წინამდებარე ცხედარს, რომ ნამდვილი ამხსენებელი ვიქნებით ამ ცნებისა, რომელიც განსვენებელმა თავისის მოღვაწეობით გვიან დერძა. ეს სიტყვები არქიმანდრიტ ამბროსი ხელაიას ეკუთვნოდა, რომელიც შემდგომში საქართველოს პატრიარქი გახდა. ილია ჭავჭავაძე სასულიერო პირი არ იყო, მაგრამ თავისი მოღვაწეობით მან საქართველოს სულიერი მამის სახელი დაემკვიდრა. არც ამბროსი ხელაია იყო პოლიტიკური მოღვაწე, მაგრამ დიდი წვლილი შეიტანა ეროვნული თავისუფლების იდეის აღორძინებაში, საქართველოს მიერ სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობის აღდგენაში. საბოლოოდ ორივე დიდი ერის კაცი და დიდი მღვდელმთავარი საქართველოს წმინდანთა დასს შეუერთდა. როგორც მე-11 საუკუნეებში საქართველოს პოლიტიკურ სახელმწიფოებრივი გაერთიანების პროცესს გრიგოლ ხანძთელმა და მისმა თანამოსაგრეებმა მოუმზადეს იდეური საფუძველი, ასევე საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენას 1918 წელს გარკვეული ნიადაგი შეუქმნა 1917 წელს საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალიის აღდგენამ, ისთვისაც თავდაუზოგავად იბრძოდნენ მე-19 საუკუნის დასასრულსა და მე-20 საუკუნის დასაწყისში მოღვაწე დიდი ქართველი მღვდელმთავრები და მამულიშვილები, რომელთა შორის ერთ-ერთი უპირველესი იყო სწორედ ამბროსი ხელაია. ამგვარად გრიგოლ ხანძთელის დროიდან დამკვიდრებული ცნობილი პრინციპი, რომელიც ქართულ ენაზე ღვთისმსახურებას უშუალოდ უკავშირდება ქართულ სახელმწიფოებრიობას, საუკუნეების განმავლობაში მოქმედებდა, ხოლო საქართველოს მიერ სახელმწიფოებრიობისა და ავტოკეფალიის დაკარგვის შემდეგ მისი აღდგენა სახელოვან სასულიერო მოღვაწეთა ამ თაობამ იტვირთა. ამბროსი ხელაიას მკაფიოდ ჰქონდა გააზრებული საქართველოს ეკლესიური და ეროვნულ სახელმწიფოებრივი თავისუფლების შინაგანი ერთიანობა. დამოუკიდებელ საქართველოში 1918 წლის 1 სექტემბერს სოხუმის საკათედრო ტაძარში გამოსვლისას მეუფე ამბროსი ხალხს შეახსენებდა. ამ წელიწად ნახევრის წინ ჩვენმა ეკლესიამ თავისუფლება მიიღო. თავი დააღწია 100 წლიან მონობას. აიყარა მონობის ბორგილები. მაშინ ჩვენ ვამბობდით, რომ ყველამ ხელი უნდა მოუმართოთ ჩვენს ეროვნულ ეკლესიას, გავამაგროთ მისი თავისუფლება, რადგან მიგვაჩნია, რომ ეს მოპოვებული თავისუფლება ჩვენი ეროვნული თავისუფლების საფუძველია, ფაკუთხე. იგივე პოზიცია ჰქონდა მას საბჭოთა რუსეთის მიერ საქართველოს ოკუპაციის შემდეგაც. 1921 წლის 14 ოქტომბერს მისი საქართველოს კათოლიკოს პატრიარქად აღსაყდრების დღეს ამბროსი ხელაიამ ასე მიმართა დამსწრეებს. ხალხი ერთმანეთს ჭიდროდ უკავშირებს ეკლესიას და სამშობლოს. რადგან მთელი თავისი ისტორიის მანძილზე იგი სამშობლოს იცავდა, მაგრამ ქრისტეს ჯვარიც ხელიდან არ გაუშვია. ის სისხლს ღვრიდა სარწმუნოებისთვის, მამულისათვის, მაგრამ სარწმუნოების დაცვაში იგი უთუოდ ხედავდა სამშობლოს დაცვასაც. მას ეს შესიზღვრებია, გახდომია ჭეშმარიტად და აუცილებელ მოთხოვნილება. ახლაც ამგვარია ხალხის ფსიქოლოგია. და როგორ გინდათ ამოგვიჯოთ ეს ხალხის გული. მას მორწმუნენა, მამულიშვილი, ორივე ეკლესიაც და სამშობლოც ტკბილია. ორივე წმინდათა წმინდა. ვემსახუროთ ეროვნულ ეკლესიას და ის მოგცემს ძალას შევანახველოთ ჩვენს ხალხს ეროვნული სახე და თავისუფლება. ეროვნული ეკლესიის თავისუფლება გულისხმობს ეროვნულ თავისუფლებასაც. ქრისტიანული და მამულიშვილური გზნობა მისთვის შინაგანად ერთიანი იყო. შესაბამისად, თავისი ცხოვრების არსს, თავის სულსა და გულს იგი სწორედ ღმერთსა და სამშობლოს უკავშირებდა. 1924 წელს საბჭოთა ჯალათების მიერ მოწყობილ სასამართლო პროცესზე მან
ლაკონურად ჩამოაყალიბა თავისი მრწამსი. სული ჩემი ეკუთვნის ღმერთს, გული სამშობლოს. გვამს კი დაწგნებავთ ის უყავი. კათოლიკოს ამბროსის ამგვარი პოზიციის მკაფიო გამოხატულება იყო, რომ 1921 წლის 15 ოქტომბერს საბჭოთა რუსეთის მიერ ოკუპირებულ საქართველოში უშიშრად აცხადებდა. 1921 წლის თებერვალში ჩვენს საზღვრებში შემოჭრილმა რუსეთის არმიამ მოახდინა საქართველოს ოკუპაცია და მოსპო ქართველი ერის სუვერენიტეტი. 1922 წელს კი მან გენუის საერთაშორისო კონფერენციას ცნობილი მემორანდუმი გაუგზავნა. მემორანდუმი წაიკითხეს კონფერენციაზე, რომელსაც 29 ქვეყნის წარმომადგენელი ესწრებოდა. საქართველოს ტერიტორიაზე მყოფ საბჭოთა რუსეთის ჯარებს ასეთ დონეზე პირველად ეწოდათ ოკუპანტები. ეს იყო კრემლისთვის სილის გაწნა საერთაშორისო საზოგადოების თვალწინ. დოკუმენტში ერთ მნიშვნელოვნად იყო ნათქვამი ის სიმართლე, რომელსაც კრემლი საგულდაგულოდ ჭკმალავდა. საქართველოს პატრიარქი განმარტავდა, რომ საბჭოთა რუსეთმა 1921 წლის 25 თებერვალს უსწორო ბრძოლაში სისხლიდან დაცლილ საქართველოს ხელმეორედ დაადგა კისერზე ისეთი მძიმე და სამარცხვინო მონობის უღელი, რომელიც მას არ განუცდია თავის მრავალსაუკუნოვან ისტორიაში. ოკუპანტები მართალია ლამობენ შინ და გარეთ ყველა დაარწმუნონ, რომ მათ გაათავისუფლეს და გააბედნიერეს ქართველები. თუმცა რამდენად ბედნიერია ქართველი ერი, ამას ყველაზე უკეთ უწყიმე მისი სულიერი მოძღვარი, რომლის ხელშია ერის გულიდან გამომავალი იდუმალი ძაფები და რომელსაც უშუალოდ ესმის მისი კვნესა და ვაება. ერი გმინავს, მაგრამ ხმის ამოღების საშუალება არ აქვს. ასეთ პირობებში მე წემს მთავრულ მოვალეობად ვაცხ კულტურული კაცობრიობის გასაგონად თქვა. მე როგორც ეკლესიის წარმომადგენელი არ შევდივარ პოლიტიკური ცხოვრების სხვადასხვა ფორმების დაფასებასა და რეგლამენტაციაში, მაგრამ არ შემიძლია არ ვისურვო ჩემი ერისთვის ისეთი წყობილება, რომელიც უფრო მეტად შეუწყობს ხელს მის ფიზიკურ აღორძინებას და კულტურულად განვითარებას. ამიტომ ვითხოვ, პირველი, დაუყოვნებლივ გაყვანილი იქნეს საქართველოს საზღვრებიდან რუსეთის საოკუპაციო ჯარები და უზრუნველყოფილ იქნეს მისი მიწა-წყალი უცხოელთა თარეშისა და ძლავრობა მიტაცებისაგან. მეორე, საშუალება მიეცეს ქართველ ერს თვითონ სხვათა ძალდაუტანებლივ და უკანახოთ მოაწყოს თავის ცხოვრება ისე, როგორც ეს მასურს. შეარჩიოს ისეთი ფორმები სოციალურ-პოლიტიკური ცხოვრებისა, რომელიც მის ფსიქიკას, სულისკვეთებას, ზნე-ჩვეულებებსა და მის ეროვნულ კულტურას შეესაბამება. გენუის კონფერენციისადმი კათოლიკოს ამბროსის მიმართვამ იმდენად გააღიზიანა კრემლი, რომ ეს საკითხი საქართველოს კომპარტიის ცენტრალური კომიტეტის 30 მაისის პლენუმზე სპეციალური განხილვის საგანი გახდა. მალე საქართველოს პატრიარქს შინაპატიმრობა დაუწესეს. ამ დროიდან სიცოცხლის ბოლომდე ამბროსი ხელაიას უმძიმესი დამცირების, შეურაცხყოფის, ტანჯვავების გადატანა მოუხდა. 1924 წელს პატრიარქს 7 წლით თავისუფლების აღკვეთა მიუსაჯეს. 1925 წლის მარტში იგი ციხიდან გამოუშვეს, თუმცა მისი დევნა ისევ გრძელდებოდა. კათოლიკოსი მოთმენებით იტანდა საბჭოთა სპეცსამსახურების მიერ პროვოცირებულ შინაეკლესიურ დაპირისპირებას, რომლის შედეგად 1926 წლის 26-27 დეკემბერს ქუთაისში გამართული უკანონო საეკლესიო კრების მიერ გამოცხადდა დროებითი საეკლესიო მმართველობის შემოღება და საკათალიკოსო საბჭოს გაუქმება. მიუხედავად ამისა, ამბროსი ხელაიას იმდენად დიდი ავტორიტეტი ჰქონდა, რომ ეს უკანონო სტრუქტურაც კი იძულებული იყო ფორმალურად მაინც ეცნო იგი საქართველოს კათალიკოს პატრიარქი. გარდაცვალებიდან 10 წლეულების შემდეგაც კი მისი სახელის მიმართ საბჭოური წნეხი იმდენად ძლიერი იყო, რომ მის შვილებსა და შვილიშვილებს ეშინოდათ იმის გამხელა, თუ ვინ იყო მათი წინაპარი. იმ დროს ბუნებრივია ვერავინ წარმოედგენდა, რომ მე-20 საუკუნის დასასრულს 1989 წელს 9 აპრილის ტრაგედიასთან დაკავშირებით ამერიკის შეერთებული შტატების სენატმა 19 აპრილის ნომერი 100 რეზოლუცია მიიღო საბჭოეთის მიერ ანექსირებული საქართველოს შესახებ. ამ რეზოლუციაში საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენის მხარდამჭერ სხვადასხვა არგუმენტს შორის სახელდებოდა სწორედ კათოლიკოს ამბროსის მემორანდუმი გენუის კონფერენციისადმი და მისი მთავარი მოთხოვნა საბჭოთა რუსეთის ჯარების გაყვანა საქართველოდან. სამწუხაროდ ეს მოთხოვნა კვლავაც აქტუალურია.
კრემლს დღესაც ოკუპირებული აქვს საქართველოს ტერიტორიის 20%. მაგრამ საბედნიეროდ, გასული საუკუნისგან განსხვავებით, ახლა საერთაშორისო საზოგადოებას ბევრად უფრო დიდი გავლენა აქვს და კრემლის ნეოკომუნისტური ნეოფაშისტური პოლიტიკა ფაქტობრივად იზოლაციაშია მოქცეული. მაგრამ იმ პერიოდში, როდესაც საბჭოთა იმპერია აღმავლობის გზაზე იდგა და საქართველოს საერთაშორისო მხარდაჭერა არარეალური იყო, კრემლთან დაპირისპირებას განსაკუთრებული თავგანწირვა და გამბედაობა სჭირდებოდა. ცნობილი ქართველი პოლიტიკური მოღვაწე შალვა ამირეჯიბი ამბროსი ხელაიას პროფესიონალი სამხედროების, დიდი ქართველი მამულიშვილების, ქაკუცა ჩოლოყაშვილისა და კოტი აფხაზის გვერდით მოიხსენიებს. ამბროსი ხელაია არა მხოლოდ ამხელდა საქართველოში არსებულ კომუნისტურ საოკუპაციო რეჟიმს, არამედ მზად იყო ქაკუცა ჩოლოყაშვილის რაზმთან ერთად ებრძოლა სამშობლოს თავისუფლებისათვის. ჯულისა და ერისთვის სიკვდილი მწყურია. ვეღარ ვიტან ამ შეგინებულ ნაძრახ ქართულ სიცოცხლეს. უთქვამს ამბროსის, როგორც ამის შესახებ დავით ვაჩნაძე მოწმობს. ხელაიას მიმართ ოფიციალურად თუ არაოფიციალურად საყენებული ერთ-ერთი ბრალდება იყო მისი პოლიტიკაში ჩარევა. ამიტომ სასამართლო პროცესზე მან საგანგებოდ გაამახვილა ყურადღება ამ საკითხზე. კონდა თუ არა უფლება მე, როგორც სასულიერობის, შევხებოდი იმნაირი კითხვებს, რომელიც წარმოჩინებულნი არიან ჩემს წერილში. მეუბნებიან, რომ მე ჩემს უფლებებს გადავამეტებ. რომ მე უფლება არ მქონდა პოლიტიკაში გავრეოდი და ხმა მომეო. ჩვენ არ ვერევით სახელმწიფო მოწყობისა და მართვა-გამგეობის საკითხებში, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ პირში წყალი ჩავიყენოთ და არა ვთქვათ რა, როდესაც ვხედავთ უსამართლობას, გარეშე ძალების მოძალებას, ხალხის შევიწროებას და საზოგადოდ არ ვიტვირთოთ სამსახური ხალხისა, მისი ინტერესების დაცვა, მისი მწუხარების საგანი ქვეყანას არ ვავწნოთ. ყველა ამას ქრისტიანული მოძღვრება არ გვიგზავნებს. გადაათვალიერეთ ისტორია და თქვენ იქ ამის უამრავ მაგალითს ნახავთ. როგორც სარწმუნოებრივი, ისე ისტორიული მაგალითები მაძლევენ მე ხმის ამოღების უფლებას. არა, ეს უფლება არ არის. ეს არის მოვალეობა და მისი აუსრულებლობა განხვდიდა მე უღირსად ჩემი თანამდებობისა, პასუხისმგებლად ღვთის, ეკლესიისა და ერის წინაშე. ერთი მხრივ ამბროსი ხელაია როგორც სასულიერო პირი არ არეოდა შინაპოლიტიკურ საქმიანობაში, პარტიებს შორის დაპირისპირებაში, მაგრამ მეორე მხრივ სულიერი მოძღვრის არათუ უფლებად, არამედ მოვალეობად მიიჩნევდა ეროვნულ სახელმწიფოებრივი თავისუფლების იდეის ადმირადგულებას, ხმის ამოღებას უცხო ძალის, ოკუპანტთა წინააღმდეგ. კრემლისადმი კათოლიკოს ამბროსის ქედუხრელი დაპირისპირება ერის წინაშე მოვალეობის ასეთი განცდა მისი ხასიათის კაფეო გამოხატულება იყო და მის მიერ მანამდე განვლილი ცხოვრების გზის ლოგიკურ გაგრძელებას წარმოადგენდა. ზაქარია ჭიჭინაძე იხსენებს მომავალი კათოლიკოსის სემინარიაში სწავლის პერიოდს, როცა სამშობლოს სიყვარული და გუბერნიებად გაყოფილი საქართველოს აღორძინების იმედი ცოტას თუ აღელვებდა, მაგრამ სემინარიელ ბესარიონ ხელაიაზე ეს ტენდენცია გავლენას ვერ ახდენდა. ბევრს მაშინდელ გმირს არც საქართველოს წამდად, არც ქართველობა, არც ქართული ენის პირობების ძიება. ამგვარი პირებისგან ამბროსი ყოველთვის შორს იდგა. იგი უაღრესად მოყვარე იყო თავის სამშობლო ქვეყნის, თავის ერის, ქართული მწერლობის და საქართველოს ისტორიის. ყოველთვის გულნაკლული იყო ქართველი ერის ასე დაცემასა და დაქვეითებაზე. მოგვიანებით გადასახლებაში მყოფიც კი სულ საქართველოზე ფიქრობდა, რასაც ადასტურებს იმ პერიოდის მისი სამეცნიერო პუბლიცისტური წერილები. 1909 წელს რუსეთში მეორედ გადასახლებული მეუფე ამბროსი ძალზე ძიმედ განეცდიდა სამშობლოსთან განშორებას. რიაზანის სამების მონასტერში მას აჩვენეს ერთი საფლავი, სადაც თითქოს დაკრძალული იყო საქართველოს დედოფალი. სინამდვილეში კი აღმოჩნდა, რომ ეს იყო დედოფლის მხეულის, მარიამის საფლავი. ამბროსი ხელაია მოგვიანებით აღნიშნავდა: ჩემს რიაზანში ყოფნის დროს ერთადერთ მუღეშად მიმაჩნდა ამ საფლავთან მისვლა და მთელი საათობით ჩდომა. რადგანაც აქ ვზრუნდი რაღაც მშობლიურს და უსაზღვრო ოცნებებით ვნუგეშობდი.
აქ ხშირად ფიქრებში გართულს. ცემლიც კი ვერ შემეკავებია. იფიქრებდა კი უცხოეთში სიკვდილის წინ საწოდავი მარიამი, რომ ოდესმე მის საფლავს ნახავდა ვინმე ქართველი. მშობლიურ ენაზე საუკუნო ხსენება შეუთვლიდა და სამშობლოს ბეძე დაფიქრებული მის საფლავთან ცემსაც დაყვრიდა. რუსეთში ყოფნისას ამბროსი ხელაია ადგილობრივ რუს სასულიერო პირთა დიდ პატივისცემასა და სიყვარულს იმსახურებდა. ეს არც არის გასაკვირი, რადგან ის ებრძოდა არა რუსებს, ან ზოგადად რუსულ მართლმადიდებელ ეკლესიას, არამედ რუსული ეკლესიის მეშვეობით მოქმედ იმპერიულ რუსიფიკატორულ ძალებს. მათ მიმართ ამბროსი ხელაია ყოველთვის უკომპრომისო იყო. ერთ-ერთ წერილში, რომელსაც ხმა სოხუმიდან ერქვა, რომელიც გაზეთ კოლოკოლში გამოქვეყნდა, იგი ჩვეულებრივი პირდაპირობით აღნიშნავდა, რომ რუსიფიკაცია რაოდენ უცნაური წარ უნდა გვეჩვენოს, განსაკუთრებით რუსეთის საეკლესიო ხელისუფლებამ დაესახამიზნა. სწორედ ამ ხელისუფლების წარმომადგენელთა შორის ვაწყდებით შეუწყნებლობის უკიდურეს ფორმებს უცხო ტომელთადმი და ყოველივე იმისადმი, რამაც ამ ხალხთა ნაციონალური სახე უნდა წარმოაჩინოს. ისეთ სიძულვილს ქართველთა მიმართ, რასაც ამჟღავნებენ გადაგებელნი ქრისტეს მოძღვრებისა, საბედნიეროდ ჩვენ ვერ ხვედავთ საერო ადმინისტრაციის მუშაკებში, რომლებიც ყველაზე აშკარად ემსახურებიან რუსიფიკატორულ იდეებს. მხოლოდ ანაფორაში გავხელ რუსიფიკატორებს ეკლესიის მწყემსებს შეუძლიათ უწოდონ ქართულ ენას ძაღლების ენა, ქართულ საეკლესიო გალობას ძაღლების ყეფა. მხოლოდ რუსიფიკატორ მღვდელმთავრს შეუძლია მთელი ერის დაწყევლა. მათ უნდათ ამიერკავკასიელი ხალხების ერთმანეთზე წასევა და სისხლის ზღვრამდე მიყვანა. ამ მიზნით ისინი არ ეშლიდნენ სტატიების, სრული სიცრუის, ავენიანობათა და ცილისამეფათა დაბეჭდვას. მხურვალი მამულიშვილ გრძნობასთან ერთად ამბროსი ხელაიას სხვა შინაგანი თვისებებიც გააჩნდა. ცნობილი რუსი პუბლიცისტი დურნოვი ასე ახასიათებდა მეუფე ამბროსის. უაღრესად კორექტული, კეთილსინდისიერი, დიდი ზნეობით დაჯილდოვებული, პირდაპირი ადამიანი, რომელიც სინოდალურ კანტორაში ყოველთვის სიმართლეს ამბობს და იცავს თავის თანამემამულეებს. კანტორის წევრთა შორის გამოირჩევა საქმიანობითა და ენერგიულობით. ამბროსი ხელაიას მიზანდასახული და ოპტიმისტურ ბუნებაზე ნათლად მეტყველებს 1906 წლით დათარიღებული მისი ერთ-ერთი წერილი ეპისკოპოს ლეონიდესადმი. ქართულ სასულიერო პირთა ჯგუფმა, რომელშიც ამბროსი ხელაიაც იყო, ფაქტობრივად მოითხოვა ქართული ეკლესიის ავტონომიურობა. ამ საკითხთან დაკავშირებით მაშინ პეტერბურგში ეპისკოპოსი ლეონიდე იმყოფებოდა, რომელსაც ამბროსი ხელაია წერდა. მართალია, ცუდად დატრიალებულად ჩვენი ეკლესიის ავტოკეფალიის ბედიღბალი, მაგრამ რა ვქნათ? როდის ყოფილვართ ბედნიერი, რომ ახლა ვიქვნეთ, მაგრამ ვიქონიოთ მომავლის იმედი. ჩემი და რამდენიმე აქაური მღვდელის აზრი უკეთო საინტერესოა თქვენთვის ეს არის. დათმობა არაფრისა და რასაც ძალით მოგცემენ, ვემორჩილებით მხოლოდ დროებით. როცა მოხერხებულ დროს ნახავთ, შევეცდებით განვახორციელოთ, რაც პეტიციებში ანახოვნი. სწორედ ამგვარი შეუპოვარი ხასიათი კარგად ჩანს სოხუმის ეპისკოპოსისადმი მისი თამამი შეპასუხების ეპიზოდიდანაც. სააღდგომო ლიტურგიაზე ეპისკოპოსმა არსენ იზოტოვმა სოხუმის საკათედრო ტაძარში ახალგაზრდა მღვდელ ბესარიონ ხელაიას ბიბლიის ქართულ ენაზე წაკითხვა აუკრძალა. და ეს მაშინ, როდესაც მრევლის დიდი ნაწილი ქართველი იყო და ტექსტი ბერძნულიდან მკვდარ ლათინურ ენებზეც კი წაიკითხეს. ეს საქართველო არ არის. ასეთი ყოფილა რუსი მღვდელმთავრის არგუმენტი. ხელაიას კი უპასუხია, ეს საქართველოა და არა რუსეთი და წირვა-ლოცვაც ქართულად უნდა იყოს. ამბროსი ხელაიას ხასიათის სიმტკიცეს ადასტურებს ის ფაქტიც, რომ 35 წლის ასაკში დაქვრივებული 3 მცირეწლოვანი შვილის მამა 4 წლის შემდეგ ბერად აღიკვეცა და კიდევ უფრო მძიმე ხვედრი იტვირთა. საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი ამბროსი მართალია მარტვილის რაიონში დაიბადა, მაგრამ გაიზარდა და სასულიერო მოღვაწეობა დაიწყო აფხაზეთში. საქართველოს ეს კუთხე ყოველთვის მისი საგანგებო ზრუნის საგანი იყო. ამ ფაქტზე 1918 წლის 1 სექტემბერს სოხუმის საკათედრო ტაძარში გამოსვლისას თავადაც გაამახვილა ყურადღება. სოხუმი ჩემთვის განსაკუთრებით დაუვიწყარია, რადგან აქ აღმეხილა პირველად გონების თვალი. აქ გავიგე და შევიგრე აუტანობა ჩვენი ეკლესიის მონობაში ყოფნისა, მდგომარეობის სიმწვავე. აქ გადაგვარება გარუსების პოლიტიკა უკიდურესად იყო გამეფებული. აქ ჩამესახა პროტესტის გამოცხადების აუცილებლობა. აქედან სოხუმიდან იწყება ჩემი ეკლიანი გზით სიარული
აქ დაედო დასაბამი ჩემ ტანჯვა დევნულობა ლაიბა უბედურებას. მაგრამ იმასაც გძნობ, რომ სოხუმი იყო დასაბამი აგრეთვე ჩემი ახლანდელის შედარებით ბედნიერებისა. ვინაიდან ბედნიერად მიმაჩნია თავი, რადგან ვიხილე ის, რასაც ეტყოდნენ ბევრი მამულიშვილი, მაგრამ ვერ იხილეს. ესე იგი, მაქვს საშუალება თქვენთან ერთად გავიზიარო ბედნიერება ეკლესიურად და ეროვნულად თავისუფლებაში ყოფნისა. მეფის რუსეთის დამხობის შემდეგ, ურთულეს პერიოდში, ამბროსი ხელაია ერთ-ერთ მთავარ როლს ასრულებდა აფხაზეთში მიმდინარე როგორც ეკლესიურ, ასევე პოლიტიკურ პროცესებში. საქართველოს ეკლესიის საკათალიკოსო საბჭოს წევრი რაფაელ ივანიცკი ამასთან დაკავშირებით აღნიშნავს. ამ გაუტანლობისა და ინტრიგობის ხანაში მიტროპოლიტის ხარისხზე აყვანილი ამბროსი ბრძნულად და განსაცვიფრებელის პოლიტიკური ნიჭით განაგებდა ცხუმ ბედიის მეტად საპასუხისმგებლო ეპარქიას. მისი გავლენა და პოპულარობა დღითიდღე იზრდებოდა და ბოლოს იგი შეიქმნა ცენტრალურ პიროვნებად, რომელიც ამ კუთხეში განასახიერებდა საქართველოს მთლიანობის იდეას. ეს გავლენა ამბროსი ხელაიას აფხაზეთში მოღვაწეობის ხანგრძლივი და უღალავი მოღვაწეობის შედეგი იყო. ყაზანის სასულიერო აკადემიის დამთავრების შემდეგ 1902 წელს ამბროსი ხელაია იმერეთის ეპისკოპოს ლეონიდეს გადაწყვეტილებით ჭელიშის მონასტრის წინამძღვრად დაინიშნა. აქ მეუფე ამბროსიმ მიზნად დაისახა განიახლებინა სასულიერო განათლების კერა, სადაც მღვდლობის მოსულნე სემინარიელები ქართულ ენაზე შეესწავლიდნენ საფრთხო წერილსა და წირვალოცვას. ამავე დროს ის ინარჩუნებდა მჭიდრო კავშირს აფხაზეთთან და ხშირად ჩადიოდა იქ. სწორედ მისმა ამგვარმა საქმიანობამ განაპირობა 1903 წელს ამბროსი ხელაიას ფორმალურად დაწინაურება. სინამდვილეში კი მისი რუსეთში გადასახლება. ამას ადასტურებს ეგზარქოს ალექსის საიდუმლო წერილი რუსეთის უწმინდესი სინოდის ობერ პროკურორის სახელზე, რომელშიც აღნიშნულია, რომ ამბროსი ხელაია საეჭვოდ ხშირად ჩადიოდა აფხაზეთში და ხვდებოდა ისეთ პირებს, რომლებიც გამოირჩევდნენ რუსეთის მთავრობის გამაერთიანებელი მისწრაფებებისადმი წინააღმდეგობით. მამა ამბროსი სოფლებში აწყობს რაღაც საიდუმლო შეხვედრებს, რომელთა შემდეგ ამ სოფლების მოსახლეობა აგზავნის თხოვნას სკოლებში ქართულ ენაზე სწავლების შესახებ. 1905 წელს გაზეთ რუსში გამოქვეყნებულ წერილში არქიმანდრიტი ამბროსი წერდა: კარგად უნდა იცოდეთ, რომ მთელი 2.5 წელიწადი ვცდილობდი ადგილი მეშოვნა საქართველოში, სადაც მეტი სარგებლობა შემეძლო მომეტანა ხალხისთვის. ჩემი სურვილის წინააღმდეგ გადამიყვანეს ახალ ადგილზე. ამის მიზეზი იყო ის, რომ მე მოხელის თვალით არ უყურებდი საქმეს. არ თანამოგზნობდი იმ სამღვდელობით, რომელიც ხალხის გარუსებას ცდილობდა. გარუსების წადილი ვნებისმეც არაფერს მოუტანს ხალხს. ცუდი ქართველი კარგ რუსად ვერ გადაიქცევა. ყველას ჯობს ზნეობრივ ნიადაგზე ხალხთა დაახლოება. რეპრესიული ხალხის ფჩაგვრელი ზომები ყოველთვის არასასურველ შედეგს გამოიწვევს ხოლმე. ამგვარ ზომებით საქართველოს ეკლესია უბსკრულის კიდემდე მიიყვანეს. 1913-14 წლებში ამბროსი ხელაიას მიერ გამოქვეყნებულმა წერილებმა მნიშვნელოვან წილად განაპირობა ილორის წმინდა გიორგის ეკლესიის რუსულ დედათა მონასტრად გადაკეთების მაშინდელი იდეის წარმომადგენლობა. 1918 წლის 1 სექტემბერს სოხუმის საკათედრო ტაძარში შეკრებილ ხალხს მეუფე ამბროსიმ შეახსენა ის რეალური ვითარება, რომელიც დახვდა მას აფხაზეთში მოღვაწეობის დაწყებისას. 22 წლის წინათ, ჩემი აქ მსახურების დროს, მე ხელი მოვაწერე ქართული ეკლესიის ასაშენებლად თანხის შესადგენად. პირველმავე, ვისაც მე მიმართე, ცივი წყალი გადაასხა ჩემს წადილს და მისწრაფებას. რას ვემდურით რუსებს? რატომ უნდა გამოვიყოთ? რაში გვჭირდება საკუთარი ეკლესია, ქართული წირვალოცვა? რუსებმა განგვანათლეს. ღვთისმსალობით კარგად გვესმის რუსული. რატომ უნდა ვაწყენინოთო და უარით გამომესტურა? ამას ბრძანებდა ის ქართველი, რომელიც სხვებზე უფრო შეგნებულად მიმაჩნდა, რომელიც ხედავდა ჩვენს მონობას. მადლობა ღმერთს, ახლა გავიზარდენით ეროვნულად. ვინ მოიფიქრებდა, რომ ამ ტაძარში ოდესმე ქართული წირვალოცვა გაისმოდა, რომ აქ შესაძლებელი იქნებოდა ქართველი მღვდელმთავრის შემოსვლა. მაგრამ ახლა ეს სინამდვილეა. 1919 წელს იმ დროისთვის ჭყონდიდის მიტროპოლიტ ამბროსი ხელაიას აქტიური მოღვაწეობის შედეგად აფხაზეთში გაიმართა სამღვდელოების საგანგებო კრება, რომელმაც მიიღო გადაწყვეტილება დედა ეკლესიასთან გაერთიანების შესახებ და ცხუმ ბედიის ყოფილი სოხუმის ეპარქიას ცხუმ აფხაზეთის ეპარქია ეწოდა.
1924 წელს სასამართლოს გამოსვლისას საბოლოო სიტყვაში ამბროსი ხელაია აღნიშნავდა: ჩემი 37 წლის სამსახური მე მოვანდომე განრუსების პოლიტიკასთან ბრძოლას. ვიბრძოდი როგორც მოქმედებით, ისე პრესის საშუალებით, რამაც შემძინა აუწერელი დევნილობა და ჩემს ცხოვრებაში არ მინახავს ტკბილი, ხუდრო დღეები. განრუსების პოლიტიკასთან ბრძოლა არ გულისხმობდა რუსული ან რომელიმე სხვა კულტურის ან ენის წინააღმდეგ ბრძოლას. ამბროსი ხელაიას არაერთხელ დაუფიქსირებია თავისი უყევი პოზიცია ამ საკითხთან დაკავშირებით. 1918 წელს სოხუმის საკათედრო ტაძარში მან განაცხადა: აქ საჭიროდ როაც აღნიშნო ის, თუ როგორ მესმის მე ეროვნული საქმის განმტკიცება. ეს საჭიროა იმისათვის, რომ სხვა ერის წარმომადგენლებმა არ იფიქრონ ვქადაგებდი იმას, რის წინააღმდეგაც ვიბრძოდი ამ მხარეში გადაგვარების მოთხფიალეთაგან გამეფებულ რეჟიმის დროს. ამნაირი პოლიტიკა დაგმობილია ჩვენი მართლმადიდებელი ეკლესიის მოწყვლებით. ეკლესიაში ხალხთა შორის განსხვავება არ არის. სისხლით შთამომავლობის განსხვავება არ არის მნიშვნელოვანი, რადგან ღვთისმსწენაში ყველანი თანასწორნი არიან. თითოეულ ხალხს აქვს უფლება შეინახოს თავისი ენა, ზნეჩეულება, თავისი ნაციონალური მიდრეკილებანი. თითოეულ ხალხმა უნდა ადიდოს ღმერთი თავის ენაზე. ამაშია მხოლოდ ეკლესიის სიმშვენიერი. ეს სავსებით შეგნებული ჰქონდა ჩვენ წინაპრებს და ქართველი ერის ისტორია არ გვაძლევს სხვა რწმენისა და ენის დევნილობის მაგალითებს. პირიქით, აღსანიშნავია ამ ხრით ფართე თავისუფლება როგორც საერო, ასევე ეკლესიურ სარწმუნოებრივ სფეროშიც. იმავე წელს გიორგი შერვაშიძის ხსოვნისადმი მიძღვნილ საღამოზე მიტროპოლიტმა ამბროსიმ კაფეოდ განმარტა, რომ თითოეულ ხალხს აქვს თავისი ზნეჩვეულებანი, მიდრეკილებანი, თავისი ნაციონალური ეკლესიური ტრადიციები. არავის არ აქვს უფლება მათ შეეხოს და შეცვალოს. მოსხმოს ვითომ იმისათვის, რომ ეკლესიაში დაამკვიდროს ერთიანობა მღვდელმსახურებისა. ეს არ იქნება გამომხატველი სარწმუნოებრივი ერთიანობისა თანასწორთა შორის, არამედ მხოლოდ ადმინისტრაციულისა. ნაციონალური განსხვავებანი შენახული უნდა იქნեն. დღევანდელი 21 საუკუნის გადასახედიდანაც უნაკლო და სამაგალითოა ამბროსი ხელაიას ხედვა ქართულ-აფხაზურ ურთიერთობასთან დაკავშირებით. იგი დარწმუნებული იყო, რომ ძალა ერთობაშია. შესაბამისად, ამ მოძმე ხალხების, უწინარესად კი აფხაზების თვითმყოფადობის შენარჩუნების აუცილებელ პირობად ძმებს შორის ერთიანობის სრულ აღდგენას მიიჩნევდა. 1919 წელს სოხუმის ტაძარში საქართველოს კათოლიკოს პატრიარქ ლეონიდესთან შეხვედრისას მიტროპოლიტ ამბროსის მიერ მონიშნული გეზი ახლაც აქტუალურია. აფხაზეთი 100 წლის მონობის შემდეგ განიცდის ხანას, როდესაც მან უნდა მოიგონოს და მონახოს თავისი ისტორიული გზა და შეუერთდეს დედა კათოლიკე ივერიის ეკლესიას. აფხაზეთის ტაძრების დიდებულ ნაშთებზე ღრმად არის ბეჭედი ქართველთა და აფხაზთა ძმური კავშირისა. ძმურად ხელი-ხელ ჩაკიდებულის მუშაობისა. საჭიროა ამ ძველი გზის მონახვა, კავშირის განახლება. აფხაზ ქართველთა კვლავ ძმურად ჩაქინონ ხელი ერთმანეთსა და შეერთებული ძალებით გამარჯვებით იარონ ცხოვრების გზაზე. ძალა ერთობაშია. ეს შეიგნეს აქაურმა მოწინავე მოღვაწეებმა და ხალხმა. აფხაზეთი ეკლესიურად გაერთიანდა საქართველოსთან. მხოლოდ ამ ერთიანობის გამტკიცებით შეგვეძლება ჩვენ და განსაკუთრებით აფხაზებს შეენარჩუნონ თავიანთი ვინაობა, ენა, ზნეჩვეულებანი, ნაციონალური თავისებურება მიდრეკილებანი. ერთი სიტყვით, ყველაფერი ის, რაც ანიჭებს ხალხს ნაციონალურ ელფერს. ამაშია საფუძველი აფხაზთა მომავლის კეთილდღეობისა. ეს არ იყო ლიტონის სიტყვები. ამბროსი ხელაიას კარგად ესმოდა არა მხოლოდ აფხაზთა, არამედ ჩრდილო კავკასიის ხალხთა მთავარი პრობლემა რუსეთის იმპერიის ექსპანსია და სწორედ ამ კონტექსტში განიხილავდა ისლამის განსაკუთრებით მომძლავრებასაც ამ რეგიონში. 1921 წლის 15 ოქტომბერს საქართველოს კათოლიკოსი აღნიშნავდა: აფხაზეთი მუდამ იყო საქართველოს ნაწილი. მასთან საუკეთესო ნაწილი ჩვენი მშობლიური ეკლესიის. რუსეთის აგრესიულმა დენამ კავკასიისკენ, მისმა მიდრეკილებამ აქაურ მკვიდრთა დამორჩილებისამ გამოიწვია მთელთა ბრძოლა და ახალი პოლიტიკურ სარწმუნოებრივი მოძღვრება მიურინდებისა, რომელიც მიმართული იყო რუსების და განსაკუთრებით კი მათი სარწმუნოების წინააღმდეგ.
მიურიდობა ცდილობდა მაჰმადის სარწმუნოების გადაგებით გააერთიანებინა ყველა კავკასიელი ტრის წინააღმდეგ. ამისათვის აფხაზეთში მეტისმეტად გაძლიერდა მაჰმადიანობის გადაგება და აფხაზთაგან ბევრი გადუდგა ქრისტიანობას. ქართულ აფხაზურ ერთობაზე საუბრისას ამბროსი ხელაია ეფუძნებოდა აფხაზებსა და ქართველებს შორის არსებულ იმ ღრმა ნათესაურ და სულიერ კავშირს, რომელმაც საუკუნეების განმავლობაში სხვადასხვა დამპყრობლის ხანგრძლივ შემოტევებს გაუძლო. ამ მხრივ განსაკუთრებით მრავლისმეტყველია ერთი ეპიზოდი ამბროსი ხელაიას სიტყვიდან, რომელიც მან 1907 წელს აფხაზეთის ყოფილი ეპისკოპოსის ალექსანდრე ოქროპირიძის დაკრძალვაზე წარმოთქვა. 1866 წლის ამბოხის ჩაქრობის შემდეგ აფხაზთა უმრავლესობა იძულებული გახდა საცხოვრებლად ოსმალეთში გადასულიყო. ამ უბედურ დროს, როცა აფხაზთათვის ყველა ქრისტიანის სახელის მატარებელი საზღვარი იყო, მხოლოდ ყოვლად სამღვდელო ალექსანდრეს ჰქონდა აფხაზეთთან კავშირი. მხოლოდ მას უზიარებდნენ თავიანთ ჭირვარამს, მას ენდობოდნენ. აი ამ ხანებში წელს მთავართან შემოდის ერთი მაჰმადიანი აფხაზი, სახელად ურუსი თავისის 12 წლის ვაჟი. როდესაც ყოვლად სამღვდელომ ჩვეულებრივი ალერსიანი კილოთი კითხა მოსვლის მიზეზი, ურუსმა ამაზე პასუხად მიუღო. შენთან მოვედი კეთილ წემსო და მამა. მე სამუდამოდ დოვებ ჩემს სამშობლოს, ოსმალეთში გადავდივარ საცხოვრებლად და ჩემი ვაჟი შენ მოგიყვანე. მეტი არა გამოჩნია, ცოლი და სხვა შვილები ადრე დავკარგე. არ ვიცი რა მომელის უცხო მხარეში, მაგრამ მაინც ვდოვებ ჩემ საყვარელ სამშობლოს. არ მინდა ჩემი უბედურება ჩემს ერთადერთ ვაჟს გაუზიარო და შენთან მოვიყვანე. მოწყალეო მამაო, ვიცი მიიღებ, აღზრდი ქრისტიანულად და იქნება ბედნიერი. წმინდა აღმსარებელ ამბროსის შესახებ თამამად შეიძლება იგივე ითქვას, რაც თავად მან ილია მართლის შესახებ თქვა. ამისთანა კაცი სიკვდილის შემდეგაც თავისის ნამოქმედარ ნაღვაწით მასწავლებელი და დამრიგებელია, რადგან მოციქულის თქმით ის სიკვდილის შემდეგაც მეტყველებს.